მოგესალმებით, მივესალმები მათ, ვინც ერთი კვირის განმავლობაში ელოდება აბუნ ციციაშვილის ანალიზს და დღეს მართლა პოლიტიკური ანალიზი უნდა დავდო. არ დავიწყებ არც ჭკუის დარიგებას, არც სწავლებას, არც ჭხუბს. არ არის ახლა ამის დრო. მინდა ვისაუბრო სოფლიო პოლიტიკაზე და მინდა გითხრათ, რომ მიდის სოფლიოში პოლიტიკური სისტემის გადატვირთვა და ამას ვერავინ ვერ გააკეთებდა თუ არა დონალდ ჯეი ტრამპი, ამერიკის პრეზიდენტი. და მალე ის რაც მოხდება მსოფლიოში, უკვე ლაპარაკობენ ამაზე, იყო მონროს დოქტრინა, ვთქვათ, ტრამპის დოქტრინა. რას ნიშნავს ეს? მონროს დოქტრინა ვიცით, რომ ეს არის ამერიკისთვის, ამერიკა არ ერევა სხვა ქვეყნების საქმეებში და ასე შემდეგ, მაგრამ ტრამპი ამერიკა არ უნდა ჩაერიოს სხვა ქვეყნის პოლიტიკურ საქმიანობაში და არ უნდა იყოს მსოფლიო პოლიციელი. მაგრამ ამერიკა ერეოდა და ამერიკა იყო მსოფლიო პოლიციელი, იმიტომ რომ სისტემა არ მუშაობდა ისე როგორც საჭირო იყო და მოვიდა ეხლა სათავეში ადამიანი, რომელმაც მთლიანად ამოაყირავა ყველას გაგება პოლიტიკური სისტემის, მოწყობის, მთავრობის მართვის და ასე შემდეგ. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ დონალდ ტრამპი ეს არის ერთგვარი მოვლენა, ეს ერთგვარი, არ ვიცი, მესია შეგვიძლია დავარქვათ, რომელმაც ძალიან ბევრი რამე შეცვალა, რვა ომი დაამთავრა ფაქტიურად და კიდევ ბევრს გააკეთებს. მაგრამ ყველა ქვეყანა, რომელ ქვეყანაშიც ამერიკას აქვს ინტერესი ჩადებული, უნდა ემსახურებოდეს შეძლების დაგვარად ამერიკას. აი, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, იმისათვის, რომ ამერიკა იყოს ძლიერი. Make America Great Again. და ეს ხდება კიდევაც, მეგობრებო, ეს მიმდინარეობს და ძალიან სწრაფად მიდის მოვლენები. რა ვქნათ, ეხლა გენაცვალე AI-ის ეპოქაში ვცხოვრობთ, ყველაფერი ძალიან სწრაფად ხდება. დედამიწაც კი სწრაფად ბრუნავს თავის ღერძის გარშემო და ჩვენ ამას უკვე ძალიან მივეჩვიეთ, ხო? დღეს სამშაბათია, გავიხედე უკვე სამშაბათია, აბონი მაქვს ჩასაწერი. ამერიკა იყო ძალიან მოსუსტებული რუსეთისა და ჩინეთის ზეწოლებისგან. ის წინა ამერიკა და კიდევ რა უბედურებებიც ხდებოდა ამერიკაში უკვე გვესმის და ვიცით და როგორი სიტუაციაც იყო, ვიცით ეს ყველაფერი, ხო? და ბოლოს ჩვენი წილხვედრი საქართველო არის ანტირუსული, ანტიჩინური სრუტის არტერია და მისი დაკარგვა ან გადაჭრა ან მოსუსტება ნიშნავს იმას, რომ ევრაზიის გეოპოლიტიკურ თამაშებში რუსეთი, ირანი, ჩინეთი უნდა გაძლიერდეს და არა ამერიკა, რასაც ამერიკა არ დაუშვებს. შესაბამისად, რომ უნდა ვიფიქროთ, მეგობრებო, ჩვენი მეგობარი აქტიც ხო ამასთან დაკავშირებით არის და უნდა ვიფიქროთ ისე, რომ შავი ზღვის დაკარგვა ნიშნავს კონტროლს შავ ზღვაზე. შავი ზღვის დაკარგვა ნიშნავს ევროპის უსაფრთხოების დაკარგვას. შესაბამისად, ამერიკა ზრუნავს და იზრუნებს თავის სტრატეგიულ პარტნიორზე, საქართველოზე, რომ იყოს თავისუფალი და არ იყოს დამოკიდებული რუსულ რუბლზე და ჩინურ იენზე. გეიგეთ?